ვარ ნიკოლო შენიძე 12 წლის. სწავლობს და მეორე საჯარო სკოლაში. უკვე ერთი წელი ვთამაშობ დინამო ბათუმში. მახსოვს პირველი დღე დინამოში რომ ვედი, ცოტათი ნერვიულობდი, მაგრამ შემდეგ ვარჯიშებზე ნერვიულობა საერთოდ არ მქონდა. დინამოში ჩემი მწვრთნელია გია ჯორბენაც. ის არის მკაცრი, მომთხოვნია, მაგრამ მე ამით კმაყოფილი ვარ, რადგან ის ბოლომდე გვახარჯენს ჩვენს ენერგიას და ცდილობს, რომ მაქსიმუმს მივახციოთ. მე ვთამაშობ მარცხენა თავდამსხმელის პოზიციაზე. მოედანზე ჩემი მოვალეობა, პასების გაკეთება, სირბილი და გოლის გატანა. გოლების გამაქვს, მაგრამ უფრო მიყვარს პასების გაკეთება. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 65 გოლი. ამათგან ერთი გამომავიდა ყველაზე ლამაზი. და დაარტყა ჩემმა გუნდელმა, მოხვდა მცველს და გამოვარდნილ ბურთზე დავარტყი, რომელიც მეკარეს გაუტანე აუღებელი. რა თქმა უნდა, ესეთი მომენტიც ჰქონია უეჭველი, რომ უნდა გამეტანა, მაგრამ ვერ გავიტანე. მაგალითად, შევედი საჯარიმოში, ბურთი მივიღე ფეხი და მიცა და გოლი ვერ გავიტანე. ჩემი ყველაზე კარგი თვისებაა ფეხბურთში, მგონია, რომ როდესაც მეკარესთან 2-1-ზე გავრბივართ, გუნდელს პას ვუკეთებ და მას ვატანებ გოლს. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვა, არ ვარ ეგოისტი ფეხბურთელი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. თამაშს ავიწყებ დინამო ბათუმში, შემდეგ გადავარ ჩემი აზრით ვესპორტში და იქიდან რეალში. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო და საყვარელი გუნდია რეალ მადრიდი. საქართველოს ნაკრებში შემოვნებით ვითამაშებ 7 ნომრით. მე მგონია, რომ ფეხბურთს ვითამაშებ 40 წლამდე. ფეხბურთის კარიერის დასრულების შემდეგ მე მინდა, რომ მქონდეს ჩემი აკადემია, სადაც ბავშვებს აუზრდი ძალიან კარგ ფეხბურთელად. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი პოლიციელად. მე ამიტომ გადავიფიქრე, რომ ნახე ფეხბურთელების თამაში, თუ როგორ თამაშობდნენ ისინი და შემდეგ მომეწონა ფეხბურთი. ჩემი სკოლა ამიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი კლასელები, მყავს კარგი მასწავლებლები და ასევე სკოლა არის დიდი, ძალიან მხიარული სკოლას არის, ტარდება ბევრი სახალის რამები, იქ იხსნება თეატრებიც, ასევე იდგმება სპექტაკლები და ამიტომ მომწონს ჩემი სკოლა. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული ერეკლე ზოიცი, ყველაზე ცელქია ელენა საფარიძე, ყველაზე ჭკვიანი ელენა კამადაძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული, ნიჭიერი, კეთილი და მეგობარს ყოველთვის დაუდგები გვერდში. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ქეთევან ხემშიაშვილი, რომელიც ბავშვებს თან გვეყვერის, თან გვართობს, თან გვახალისებს. ასევე შეიძლება ბავშვს, რომელმაც მაგათაც ხრიანი მიყოს, დაუწეროს 10-იანი და ყველანაირად გვახალისებს ის ჩვენ. ჩემი სკოლის დირექტორი რომ იყო, გავაკეთებდი მოედანს, დავამატებდი სართულებს, ასევე გავაკეთებდი კალათბურთის მოედანს და გავაკეთებდი ფრენბურთის მოედანს. ყველა მოსწავლე აქტიურად უნდა ცხოვრობდა სპორტით. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რადგან დინამოს შეიძლება ვიყო დინამოს ფეხბურთელი, ასევე შეიძლება ვიყო ნაკრებში. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, ჩემი მამა, ჩემი და ჩემი პატარა და. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 9 წლის და ქვია ელენე. ის არის ლამაზი, ასევე ცელკი, მოუსვენარი და მიშლის ნერვებს. ყველაზე ხშირად ნერვებს მიშლის მაში, როდესაც მას უნდა თამაში, მე არ მცელია და ვერ ვეთამაშები. მამიკო არის კეთილი, გამგებიანი, ზრუნველი და ასევე მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, კარგი დიასახლისი, ისიც ზრუნავს ჩვენზე, ასევე ისიც არის გამგებიანი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამიკო. დედიკოს გაკეთებული საჭმელები და ყველაზე მეტად მიყვარს მწვარი კარტოფილი. ჩემი აზრით, ჩემი სული ყველაზე კარგად გააკეთებს ბურანოს. ამ ეტაპზე შეყვარებული არ ყავს, იმიტომ რომ ვფიქრობ ჩემს მომავალს. შეყვარებულს სჭირდება დიდი დრო და ამით შეიძლება ფეხბურთის კარიერაში შემიშელოს ხელი. ჩემი აზრით, სულს მომყარ, როცა ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ ბიჭს გიოს და გოგოს დავარქმევ ელენეს. მე ყვარს კითხვა, თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია ტომ სოიერის თავგადასავალი. ასევე მყვარს ფილმების კურება და ჩემი საყვარელი ფილმია გაქცევა. ჯადოსნური ჯოხი რომ კონდეს, ვითამაშებდი საქართველოს ნაკრებში და ვიქნებოდი მსოფლიო დონის ფეხბურთელი. ჩემი ოცნების საჩუქარია რონალდოს მაისური მისი ხელმოწერით. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავედი ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. დროში მოგზაურობა რომ შემეძლოს, სად ვიმოგზაურებდი და როდის? დროში მოგზაურობა რომ შემეძლოს, მე ვიმოგზაურებდი 19 საუკუნის საქართველოში. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას, რატომ უნდა თავის საყვარელ ქვეყანაში წასვლა? მე მაგალითად იმიტომ მინდა ესპანეთში წასვლა, რომ დავესწრო მადრიდის რეალის თამაშს.
ბედნიერება არის ოჯახის წევრების სიყვარული და ფეხბურთი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.